აღიარებული ოსტატი და საზოგადოებისათვის უცნობი 21 წლის მხატვარი შოთა კალანდაძე. Გამოცდილება, პროფესიონალიზმი და შემოქმედებითი გზის დასაწყისისათვის დამახასიათებელი სიტამამე, სხვადასხვა თაობა, განსხვავებული პრინციპები და შეხედულებები. Როდის გაჩნდა ასეთი სახის გამოფენის მოწყობის იდეა? Ისიც რა საქმე იმაში, რომ აი შოთა კალანდაძე ახალგაზრდა მხატვარი არის გარდაცვლილი ჩვენი მეგობრის და მშვენიერი სკულპტორის ჯემალ შანშიაშვილის მოწაფე. Იმის ხსოვნას ეწრუნება ეს გამოფენა და ინიციატორი გახლავთ ბატონ შოთა და თქვა რომ მეც მიმევა მონაწილეობა და მე ჩავთვალე რომ აუცილებლად უნდა გამეკეთებინა. ხელოვნებაში არ არსებობს ეს ასაკეობა დაყოფა და რაღაც, ასე რომ მე ორგანულად მიმაჩნი არაფერი ისეთი არ არის. პროცესი არსებობდა ყოველთვის, თაობებს შორის მეგობრობა და ეს ერთმანეთზე არის დამოკიდებული. არ არსებობს ისეთი წვეტილი ხაზები, წვეტილი არც არა არც ხელოვნებაში, არც პოეზიაში, არც თუ გინდა ფეხბურთში არ არსებობს. ეს ერთი ჯაჭვია, რომელიც ერთმანეთში უნდა გადადიოდეს და აი ამ შემთხვევაში ეს სახეზე გვაქვს ექსპოზიცია.